გიგი დედალამაზიშვილის დიდი დაბრუნება. იცი როგორ ვარ? ვაჩვენე შენი ხმა ბუნდონად მახსოვს. ბუნდონად გახსოვს დედალამაზიშვილი დაგვიბრუნა. სოციალური ქსელების ვარსკვლავები. ბაბუა და შვილიშვილი, კამკუსი და მიხო. ნამდვილი მომღერლის გამოცნობა ცდილობენ. ისტრები მენადრება. აჩიკო სოლოღაშვილისა და ნიგერიელი პერსონაჟის ქორეოგრაფიული დუეტი. ვამბობ აეროსმითს, გულის მოთო თონემსაძეს. მოწვეული მომღერალი მარიამ შენგელია. აი კი. სამშაბათს 22 საათზე. ვაჩვენე შენი ხმა. რუსთავი ორზე.